Pirda pe eterșii stomartan ertat au brundit, ce ani stomare gahlat, sionist sa patriarcot adris, mhtom sahuri, de canozi, ioane barcalaie, taglosit mama. Ce am sau brot, nebiș videoul i se da, concret, o trevante litris, idiot șabati și sahab. Mama, am nebiș cu elis, o trevante, iudas mier, cristes, gace mistria, amitom, idiot șabati sahle, sem sahura bazem, kmopt, verschlis mokareobis, gamsemlobis, gamsemlobas, zogadat. Am dris arsis și să repu pro datorul lui Tromogul, atâta am dris și în arsis, la datul 2 august. Nu vaccinat, și vaccinat tru, Ierusalim și șase luni de cupali, am hels, pari se velta, srusaule, bas, rumozgule, bas, maturgule, bas, dar și în dep, Leonis Mtaze, Kada Gev, Smocafe, Tant, Tavisim, Euredi, David Avrune, Vice Sahib, Zașin, Lisam, Șaro, Vice Sahib, Tasore, Tandro, Șevuz, Levi, Vara, Udotrum, Kaja, Pankta, Utaru, Sasahleși, Isi Sahli, Sezuși, Șei, Grimnen, Udom, Taurebi, Radom, Udom, Taurebi, Martalia, Moses, Șulit, Moses, Tadgen, Elicanon, Tertin, Udom, Taurebi, Udom, Filigo, Vidresi, Udom, Derom, Elistat, Gende, Buda, Deșende, Kunda, Șețul, Osco, Udom, Taurit, Magram, Iudeul, Parseul, Sluiden, Ayam, Tadgen, Elibes, Sarge tot mat ca amut mai bine acasiate, tot acali, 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 ca nu nebis, Tadgen, Elibes, Emocheva, da, i-am drosul cu ei, se tind cu mare ubaie cu rom, covel să-i lăsați să le vădăm pe tavare. Rațul că mi-a și nebdaro, te gradire basmate, sulerim cu mare ubisada, tu rațul dat e cu mati sac, mi-a mase, metroile pe da. Da, ai o gurceans, ori tam cu tavare, psia sau barinul, veți scai, apam de ecmen cu tavare, esc cu tavare, în segunul brebi, da, mă cu sebule, vigre, bebian. Aia fasa sa hleșime se zoșida, pčoben, pčoben, mazetura, rogor mu ekcen Iesus. Anu macina și uri, ksari, anu da ahiaronegi, mesiat, musul actmu mesiat, romelic nacina sarmat koi lebi ego da Israeli eres mxneli unda kopiliko, angidev, matuke agarșe ezlot. Ai dat mene am de nes rom, Madrid, da se gete arcle, budu, da opreschele, budu, raude, budu, raude, budu, scoahalchi, scoarule, ticogarșe, murtmule, upale, ipakti urat, șeuzle, beli, cotit, cum se mi-a martot, mohel teba, indeni adam, ja ne iert, ca garsta, mudam, ipnen mislele, adretu, hodot, gankur, ne biscam, medioden, mastan, zedece, muden, șendek, polițga, umraula, da, amanki de upro, gazar de popularuba. Mesi da, mă pătrăl da smaske mi-o undo, mă suca și unde crogot smenda e ona ucroperiga, am mărta, osim de nata amal, da, tuitom halke snobere, bacro, am asatske agare, eu trebu de nogunt, mes perheptan, perhtatana, opilic, când am starnit, dar uz Maria, mi marta sta, a se esminat, da, tuit coșule, bitske brume, bitskruve, bitske lubre, bitske se gare, ride buden, tisi mahle, sadi, uden, da, mes perheptan, ște buden, da, usmende, nanu. Halki, halki, tanda, tanda, gansa, gutrep, Lazarus, Lazarus, plătit, adgine, bișem, de cucu, șemzad, da, is, tumare, barom, rawalim, zati, cu, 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 acum, mesia, te, cu, arebina, adreci, cu, amișem, cu, biro, halki, iho, halki, escans, coba, misi, mesia, cnobisa, magram, ais, pariseule, bicovel, tus, stil, obden, cignobre, bi, Ierusalim, el, da, scoan, rom, da, smeti, pate, vida, dide, va, condat, halki, რომ da, am srod, da, am colebinat halchi, ebrai lebic, ubralo, litoni, adam, ja ne bin, a ja mi sagan. Da, sinu, șegak se ne utme, bral steben, upal smașin squadros, manam de, rom, pelze bulis, ali, tahten suam sa sa ulepso. Se ghies, taibri, sigeti, sigur, ulica, se kmedebani, uplisa, ketronis, kahansmen, dan, trebis, kahansmen, kleban, ugeșinis, cem, am denit, da, gadanjuli, da, Petrului Adamianis, misi sau se stai vreo stivțini sau se igave, sau da mozgleba, turme copilă, șmachis, zalit mohtenele, da, stori tamangamoi, sau plisam, casrim, am hilebele, situebe, pare se veltam, imartrum,
Coila ferim iete eba, coila sodu adamians care da sulet mendis mobisa. Anu israt sulet mendis mami sa ganico. Manam de mas gaga xene trom. Cu idan șeșlat cu idan abralis mis ma aflubre man ate sau ma șesta. Cu idanu da gama idan mis șesap crobat. Mis in ate sau ma aflubre Marcos Tanari. Es na nadcuami. Dar ați supris parul Kivelze, și în Agan Seuda se mi-a nișnat, sunt cele, tavat masicul, bistui s-a stat parul, dar ce ne lico. Magram, upali am spati, da itmen skide, ratom, misic horob, se sidan ga un diner, hoi glaha, kisaki, tumsa, maskoila perspectiva konda, koila, ce s-a zgleblu, ba, misaru, arătu, urat popularul, me pegam ktari, o da, udi da stide, da zgleblu, musili, se ghi, pati, ce musili, ko, magram, mi uhida, va ta misa, ghi, am jobinem, sklaha, kis, horob, stils, mimo des Galilei, stabă ca la kepsi, ahar, psa supeu, da, tau smisa, dragali, ara, da, kada kepsim guara, mes romelec, sim da blita, da, tam da vese, sigla ha gitari, sau se da, ara, mitri ver patu se da, sim didrese, sau vrop, sau povoli, amen, gana, pira, baruger, gija, ce era, ska tau sa club, da, da, rogor, širat te baru, da, în monaster, ce apire, sau spas, suler, scobre, bitic, scobre, basta, širat se nahut, gebi, am hum, tau si nate, sau vida, Magram izbral de barat, pari se vleme mața ucanesom, es eșmac izgând de belzebuli salitario, supe, vleze sașinele, oprisat, vista. Ai es damuki de buli beskans, oba, condat, tau idame, pari se vleme, mati reacția, este tiko. Halsi, iko, metnagle, bat monci pe buli, gans, oba, rumis, mesia, tehia, rebinat, magram. Pari se vleme, halsi, ușli, denda. Ai am ișendek, mașendek, raslazarem, preti tagat, gina, upalma, da. Ide upro toalna trebuie să scadă gata misi, cu tare brevi za almosile, ba, romis mami sa ga ne govorene, li, ratkom da istavat mami stana stori, go, magram, amistate în ocea radamian, psar ce zlo, da, igi, sim da blit, se igi, asta uli da matrum, igi, ali cum mami stine apde, da, mami sa ga ne govorene, li. Da, se igi, matat se se igi, ce zlo, te igi, are bine, bolusta, bolusta, da, blubit, mesiat, matshovari, da, tavi moi dricat misina, și magram, ai am gansa cu trebuie, tavi am gansa cu trebuie, am hilebile sau brișem de, odesa supalma, tagmo da urgu, mati srus sau leba, mati urguluba da urbiruba, mati se ghis abolut, isine cu te boderuc, argaudem, ovelguar, patevsta, ovelguar, privilegia să castat valși. Ima da mi-a nepsi romlevis, mati șemu sau lui scarus, angarevis, scarus, armat, genda. Da, mati s-a bulut, kadat smites, rom, moe glat, mati schovare. Iesu, anu, mati armie, găsi, girogut, smesie. Da, Iuda smirk te bagacem, hom, da. Iuda smirk te bagacem, magram. Amastinul scuis, uplis, opna, suimon, ketronis, sauși, betania, și sadat. Șemodis tedia gatsi, romelec tsvirpasi Nelsats Nardis, Nelsats Hebels, șemusraus, katekhavs aiam ciurcels, 300 dinaris sasqedlis da tavse daasqavs matskhovars. Nu zogierti comentatoris azrit es igivia, romelec Ioane Makharebeli mogvitkhrobs. Tumsa va Ioane saubrobs Martas salshi, matskhovris stumrobaze da ik ari Mariami dasakhelebuli Martas da da es khteba bzovedidebit sheslamde Ierusalimshi. Amitom shegvizlia vtkvat rom ik tan Mariami phekhebze da asxams im tsvirpas mirons, kholo es dedakatsi asxams tauze upals, rode, unsi nahitari, amunștari, nahitlomat, conecit rom, nahitlomat, amunștari, domare, bașit, domas nișnaus, marske nahitlomat, tehnologul din mutakas, da, am gurat isten, ibrahilebi. Da, ișemu, dise scali, da, katehausu, am ucel sau cirpasin al sachebeli sau, da, da, asam tauze, manshovli sau. Ertirti, ganmartebeli, beda, hirsi beda. Ai ghiubs, masim sodul de dacă asta nu mă zic Luca Maharebeli Mogitrops, tau și Saharebis meșu de tau și, rodesat Simon Parisevli sau și Rupalișesul, tu vas da,
იქ შევაცოდული დედაკაცი საერთოდ მიღებული იყო ებრაული წესით, რომ როდესაც სტუმარი მიდიოდა თქვათ რომელიმე ცნობილი რაბინი ან მოძღვარი ამა თუ იმ ებრაელთან სახლში, მათგან გარკვეული სტილის ტიპის წყობის სახლები ჰქონდათ, შეეძლოს თქვა სხვასაც მისვლა იქა და დასრებოდა ამ მოძღვრის საუბარს და მოესმინა მისი მოძღვრება. Da, იქ ცოდვილი დედაკაცი შედის და სრემლით დაულტობს მაცხოვარს ფეხებს და თავისით მებით შეუმშრალებს. Ну, ნიშნად იმისა, თავისი დიდი სინანულისა, რომელიც აღიძრა მასში უფლის დიდი სიყვარულიდან გამომდინარე. Ხოლო ეხლა ამჟამად უკვე როგორ ჩანს უკვე განეწმინდა რა თავისი ცოდვისაგან და სულიერი კეთრისაგან უკვე მოდის უფალთან სხვა განწყობით აღიარებს მის ღვთაებრიობას. Სწორედ ამას ნიშნავს თავზე დასმა ნეტარეთა უფლისთვის განმარტებით, რომ თავი ქრისტესი არის მისი ღვთაებრიობა. Და ამით ხოლომელსაცხებელი არის სიქველეთა კეთილსურნელება. Ანუ ჩვენ უნდა ვცხოთ, აღვიაროთ რა მასში არა მარტო კაცი ადამიანი, არამედ ღმერთი და ვცხოთ მას, ესე იგი ჩვენ სიკეთეთა, ჩვენ სათნოებათა კეთილსურნელებით უნდა შევამკოთ იგი. ამაზე მოწაფეები მათეს მიხედვით განეკითხავენ აი ამ ქალს და თუ რატომ იყო წარწმედაო, დაღუპაო, აი ამდენი ასეთი ძვირფასი ნელსაცხებლისაო და რომ შეძლებოდაო რომ ის გაყიდულიყო, თუმცა იოანე მხოლოდ იუდას ასახელებს ამ შემთხვევაში თავის მიერ მოთხრობილ ამბავთან დაკავშირებით. Da, კლახაკებისთვის დარიგება. Რამ გამოიწვია ახლა მოწაფეებში აი ამგვარი დამოკიდებულება? Თავად მაცხოვარი არაერთხელ ასწავლიდა მათ, რომ წყალობა იმნებავს და არა მსხვერპლი, რომ გარეგანი მსახურება, გარეგანი ღვთისმსახურება, რაც დამახასიათებელი იყო ფარისევლებისათვის, უფალი ამხელდა მათ არაერთხელ, რომ მათ დატოვებული ჰქონდათ სამართალი წყალობა, ანუ ის რაც მთავარი გული იყო, მძიმე იყო შულისა, და აი ამ გარეგანი ღვთისმსახურებით იფარგლებოდნენ. Და არაერთხელ უთხოვს წინასწარმეტყველო სიტყვები, რომ წყალობა იმნებავს და არა მსხვერპლი, ანუ სიკეთე გასმოყვარება იყო უმთავრესი. Და აი ამ სულისკვეთებით განსავლმა მოწაფეებმაც იფიქრეს, რომ ამ შემთხვევაშიც უმჯობესი იყო, რომ ეს ფული დარიგებულიყო გლახაკებისადმი. თუმცაღა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ და იუდას განწყობა სულ სხვაგვარი იყო. იუდა არ ამ განწყობით ეუბნებოდა, რომ მართლა გლახაკებისთვის უნდა და ეგრევოს იოანე მახარებელი განმარტავს, არამედ თავისი თავი ადარდებდა, რადგან პარავი იყო და ქურდი და მას ებარა გვადროსი ყულაბა და იპარავდა ხოლმე აი ამ საერთო შემონაწერიდან საკუთარი თავისთვის. Და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ უფალი არ არის მხოლოდ ადამიანი, იგი ღმერთი არის, ღმერთ ადამიანი, თუმცა თავის თავს სიმდაბლე ძეკაცისას უწოდებს, რითაც ანუ ადამიანის ძეს, რითაც ასევე განარჩევს, გამოყოფს, თითქოს და საერთო სახელს იკუთვნებს საკუთარ თავზე, მაგრამ იგი ამით სწორედ თავის უნიკალურობას უსვამს ხაზს, ერთადერთობას და კანონმეორებლობას. ძეკაცისა, რომელიც არის არა უბრალოდ ადამიანი პიროვნულად, არამედ ღმერთ პიროვნება არის და ჩვენ ვიცით, რომ იგი ჯვარზე ვნებით, ჯვარზე სიკვდილით ტვირთულობს მთელი კაცობრიობის ცოდვებს. ეს არა უბრალოდ აქტი არის ადამიანების გამოსყიდვისა თავისი სისხლის დაღვრით, არამედ იგი ითავისებს საკუშინაგანად, ითავისებს მთელი კაცობრიობის ცოდვებს, ვიდრე ადამის დაბადებიდან ქრისტეს მეორედ მოსვლამდე. ეს ძალიან საინტერესო მომენტია, რომ ნებისმიერი ჩვენთაგანი, რაც შეგვიცოდავს და რასაც შევცოდავთ მომავალში, თვითოული ეს ცოდვა იცის რას ეციურმა მამამ წინასწარ, რა თქმა უნდა, ყოველივე ამის შესახებ იგი უკვე მაშინ დაკიდა ქრისტეს ჯვარზე, აი ეს მთელი ეს ჩვენი ცოდვები, და ესეც რა თქმა უნდა ამანაც უნდა განგვაწყოს იმისათვის, რომ ქრისტესადმი სიყვარული და გამომდინარე ცდილობდეთ, რომ არ დავუმატოთ კიდე ერთი ტკივილი მას ჯვარზე, ვისით რა, თუ რა ტკივნეულია და წიმი არის ჯვარზე სიკვდილი. Da, აი ეს სიკვდილი, რომელიც მას ეგულებოდა, რომელიც უნდა აღსრულებულიყო ჯვარზე, რა თქმა უნდა, უკიდ მისი უკიდეგანო სიყვარულზე მიანიშნებდა.
Misuki de Ganu Siguarul se motfine baze, nebasada, sulzele baze, rozpale mocicului, sau brops, simaglese, sigrzese, sigane sada, sigrzese, romelec, ciuarska, musa, hauskata unat. Da, ratkma unda, sama si dinari, arapere, im siguarul tanche dare, bitrasa supale, ca să vreau să mă gamuhat, da, da, gamuhat, o să trende la trende. Da, upali astăvlis, romața de tomaga sura sa șloma sa șeam treutu, da, nebeto tavi radgan, ce-am sta sa plulat, hoi se o. Anuk ideverd, ha, upali șe jaxe nepsima srom, amitiska psau barsigi rom, ulit greșendek, unda i cospase kiu, da, cei ca si sa se gulibam nebeo, da. Cerki de vadre, rodesat Petre Magai, Aghiara, Matschovari, Mesiat, Cehti, Satschovari, Sat, Mașini, Cepsupali, Amazi, Saubas, Rusokropiri, Zaneps, rodesat Danergau, Taus, Taevriu, Baze, Saulibau, Taus, Mazapevšiu, Anuajam, Sugler, Simaglem, de Aihuana, Aihamiri, Danitskau, Palma, Saubari, Dalabara, Kemiše, Sahepromigi, Undamung, Dariko, Damne, Buliko, Ramasat, Konda, Didi. Și dare, udare, uluba, helva, gamoicu, emoța pe epși, izine, eluden, ide, bas, candide, bas, oprisa, mesianul pateus, da, amișende cu cahedvatske, agarundu, da, tocropiri, psanem, si Ierusalem, scănumatul, da, perisoale, bazi, tabor, zero, mai iguana, Petre im de natiho, ai am tatrgunul, ai am șișitro, unda mugdari, cum ați covari, rom, moseda ilia, roi, hila, agarundu, da, echidan, samusle, picraru, ai ac, iudeule, buer, moxle, bianu, da, ai amișende de clau, da, clau, periodul, da, tu palesa, obrebu, da, amișe, sahib, da, echlaț, axenep, srom, echidan, mugdes, echidan, da, agresrulus, da, Esratma unda obiul la scolusa iudastui sari natcuami romele sari cacul cauve buli casastike buli da gaborute buli da cade pacti urat cade scoteli axrom casces matscovari bagram amitats vermo albo matscovarma mesi culi pacti urat igi ambu axrom unda mogde unda zavide, chiar urs adamianulat, si bradul simsahule, satkman, da, cone bismiri adamianiro, ortgeș unda mokdes, unda mokla, nacamu, sașinele, sabam, vidă, čuvaruki, da, vici, trogori, sașinele, da, samar, svoj nasipul, car, matgenda, da, mainse se ege, arapeli, armukmede, psi, uda se, da, a istori tam sit, koje bi šem, da, ki uda, medisu, koje, uhtam, tavreptan, da, Taurebtan romlebit, romal tamieric, datgeni lebi, voievo debi, cuiat, putem folosi descarmar debi, matrum, cei dam hedule, a controlul din indruinul situației, si Ierusalim, saruhal, hiarach, potebuli, da, acean ca e barmo, e scot, tam mate se ghie, unebarom, e ghie, zatari, mistes, matis, imguarat, rom, halkma, verga, igoses. Adică, halki, covaltu, s-a gustat, spa halki, da, budam, mascovars, budam, garșemort, mulie, galile, spa, scada, sura, budam, ovliden, pasme, orina, peridan, da, te budam, sue, se, ghi, aratsliden, maspacti, urat, sule, smotmas, da, pariseule, bezebden, iset ro, satkon, da, ișino, da, halki, sa, džanke, bis, apspotebis, iset moment, sezebden, rom, ro, gurme, igit, halki, da, martom, halte, bina, da. Amisat ușir de budat, iseti adamiani romelis, matamași ta ehmare budat, istoret, mat tunca gadat, cu te gândat, mat scholis, asechi șemdek, mukdineba, imidoru asechi ruat, excel de budat, este sa saului. Da, asechi trus, asechi strus, iseti trumteli, palestinidan, dar amartu palestinidan, uscoile, ebraile, biscuci, amotiu, din da, milion segi, atasobit, adamiani, vikri, budat, ebraile, bida. Mascovar suam ravi adamen patus mi-a gevda, da, am izgamur atkman de halki sakshpotebis, eșin udat mat, matim sire dat sovera pe skahte buda halta, da, am izgam ese, am izgam kadat cu tesrum, pasek i shemdek muhtari koesa, da, mi uhedavat i misaru pasek i shemdek, mainski de martu de ciumada salte, unde dat moi halte bina timdenat, eșin udat halki smagram, upris gange bashoana i reiko, tu ebraileps, pariseleps, ese scurodat, da, sadat, mertis gange bulebit, upalim, da, axule bulebit, soretim dros,
როდესაც აპასე კოკრავი უნდა ეკლებოდა, რომელიც ებრაელთა ეგვიპტიდან გამოსვლაზე მიანიშნებდა და გამოხსნა ასევე მაცხოვარი დაეკლებოდა როგორც კრავი, ზვარაკი უბიწო იყო გამოხსნელი კაცობრიობისა, ცოდვისდღეობისაგან და აუცილებლად ეს უნდა თანხმედრი ყოფილიყო, როგორც წინასახე იყო პასექი მაცხოვრის დაკვლისა. იმაღლობა მამოსამწუხარი ჩვენ დრო ამოიწურა ბოდიში შემდეგად გიხადოთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც მაყურებელ საშუალება ჰქონდა, რომ დღევანდელი დღის მნიშვნელობა გარკვეულ წილად, თუმცა დარწმუნებული ვიცოდა ჩვენ მაყურებელობა, მაგრამ მაინც ჩვენ ძნელი დღესაც ხშობათია ვნების უნდა გვესაუბრა ამ დღეზე. გვესაუბრებოდა სიონის საკათედრო ტაძრის მომსახურე დეკანოზი ივანე ბარკალაია, დიდ ხშობაზე დღევანდელ დღეს ვსაუბრობდით.